საღონშიდო ვისა. როგორ გამოგივა არ ვიცი, მაგრამ დღეს ჩვენ სახელმწიფო ხერხემალზე ვისაუბრებთ. უფრო ნამდვილ ხერხემალზე. ეს ხერხემალი არის სამართლიანობა. ჩვენი კეთილდღეობა სრულიადაც არ არის დამოკიდებული ხელისუფლების დაპირებებზე, არც ვაუჩერებზე, რომელსაც გვირდებიან, არც ბანერებზე გამოკრული ლოზუნგების რაოდენობა. ადამიანები ცხოვრობენ კარგად მხოლოდ იმ სახელმწიფოში, მხოლოდ იმ ქვეყანაში, სადაც არის სამართალი. სხვაგვარად არის უბრალოდ გამორიცხული. თუ თქვენი მოქალაქე იტყვის, რომ ადამიანებს უკანონოდ აყადაღებენ, ქონებას ართმევენ, ავიწროებენ და ხდება სხვა ათასგვარი ისეთი რამ, რომელიც მას უშლის გამართულად და წესიერად ცხოვრებაში, ხელისუფლების წარმომადგენლები რასაკვირველია ეტყვიან და თქვენ ეს ბევრჯერ მოგისმენიათ, რომ რა პრობლემა აიყვანეთ ადვოკატი და მიბრძანდით სასამართლოში და იქ დამტკიცებთ თქვენი სიმართლე. დღეს ორ ძალიან გამოცდილ ადვოკატთან ერთად, ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარესთან ზაზა ხალტიაშვილთან და ადვოკატ შალვა თადუმაძესთან ერთად სწორედ ვეცდებით გავარკვიოთ, რატომ ჭირს ჩვენს ქვეყანაში სამართლის პოვნა და სამართლის პოვნა რომ ჭირს, ეს ესე ვთქვათ, არახალია, ძველია და ახლა არავისთვის არ არის საკამათო, თუ ძალიან ახირებული ადამიანი არ არის. მანამდე სამშვიდ საუბარს დავიწყებთ, მინდა ერთი ძალიან თვალსაჩინო და მრავლისმეტყველი ვიდეო რგოლი ვნახოთ, რომელიც გუშინ მოხდარ ამბავს ასახავს. Браво! Ивачан. Кандидату Сокоча. Саакашвили режима ვერ დაგაჩო. აი გარი თავი. უფლის ხალობს. ო, უფლის ხალობს. Ивачан. ყველა ადვოკატი ადვოკატთა ასოციაციისგან ესეთ გარდაჭერილი იქნება, რომელიც ადვოკატთა ასოციაციის ღირსებას დაიცავს და სააკაშვილის რეჟიმი ვერ დააჩოკებს. ერთადერთი სეგმენტია, ვინც სააკაშვილის რეჟიმა ვერ დააჩოკა და ეს არის ჩვენ ძლიერი. ბრავო! პატარა დინოვას ყლავყოფილა. შევაზაზა, ძალიან სასიამოვნო ერთის ხრივ ადვოკატებს შორის ესეთი სოლიდარობა არსებობს, ეს ნამდვილად მისაბაძია სხვა პროფესიის ხალხისთვის და მიუხედავად ამისა, მაინც ესეთი კითხვა მაგარია, მთელი ადვოკატთა საზოგადოების, ნუ ნაღები იყო გუშინ წარმოდგენილი ადვოკატთა საზოგადოების თავმჯდომარე იბძანდები. თვითონ ბატონო იმედანი კურაძე ადვოკატი ბძანდებოდა და კარგი ადვოკატი და მიუხედავად ამისა და თქვენ ყველანი ამოთხრეს ადამიანი მართალი იყო და მიუხედავად ამისა ვერ შეძლეთ ერთი ადამიანის ესე ვთქვათ დაცვა და გამართლება. რატო? მე მინდა პირველ რიგში მთელ საქართველოს მიულოცო მარიამოვის წინვალი დღესასწაული. ეს მართლა ბწყინვალე დღეა და უფალმა გადაარჩინოს და დალოცოს საქართველოს. ყველა უერთდებით ამ მილოცვას. უფლის მადლი და ძალი გადაარჩენს ამ ქვეყანას იმ რეჟიმისაგან, რა რეჟიმში სააკაშვილმა საქართველო გადაიყვანა. ფაქტიურად ქვეყანა ამოვარდნილია ბატონოვასის სამართლებრივი სივრციდან, იმით ასეთ მიმართება ადვოკატებთან. მე მინდა უბრალოდ გითხრათ, რომ ჩვენ ყველანი ვცხოვრობდით ბოროტების იმპერიაში, საბჭოთა კავშირში და ყველამ გამოვიარეთ ის უბედურება, რასაც საბჭოთა სასამართლო და საბჭოთა რეპრესირებული პოლიტიკა ჰქვია. მაგრამ როდესაც საბჭოთა სასამართლოს ჯობია დღევანდელ სასამართლოს, მაშინ როდესაც საბჭოთა ადვოკატურას ჰქონდა უფრო მეტი უფლებები, ვიდრე დღევანდელ ადვოკატს, ეს ბადებს ძალიან ბევრ კითხვას. თქვენ არ ვიცით, იცით თუ არა, მაგრამ ბოლო 7 წელს სააკაშვილის რეჟიმმა გასამართლა საქართველოში 157 ადვოკატი. ეს არის კატასტროფა. ერთ კეთხვით, რომ საბჭოთა იმპერიის 63 წლის მანძილზე იყო ეჟოვიაგო და ბერია, ის რა ქვია, ხრუშოვი და ასე შემდეგ, და ამ ადამიანებმა 70-მდე ადვოკატი გაასამართლეს. ამ ხნის განმავლობაში 63 წლის მანძილზე. დღეს ლუკაშენკოს ამ ბოროტ ადამიანს 4 ადვოკატი უძის ციხეში. დღეს სააკაშვილის რეჟიმმა დაატყვევა 18 მარტო ადვოკატი ქალი და დღეს ციხეში არიან. ეხლა შეიძლება ადვოკატმა რა თქმა უნდა დანაშაული ჩაედინოს. მე ადვოკატი ციხეში. კი. და 18 ადვოკატი ქალია მარტო დღეს ციხეში. წარმოგიდგენიათ? და ყველაზე ნათელი მაგალითი ამ უსამართლობაში იყო მარიანა იმერ. ეს თავის პროფესიული საქმიანობის. კი, თავისი პროფესიული საქმიანობის დევნის გამო. და ყველაზე მთავარი რა არის, ციოასიკო, ეს ადამიანები დაკავებული არიან იმისათვის, რომ ასრულებდნენ თავის ვალდებულებას. აი გუშინ იმედა ნიკურაძე, ჩვენ რატო დავხვდით, იცით? ჩვენ დავხვდით იმიტომ, რომ ამ ადამიანმა ღირსება დაიცვა ადვოკატთა კორპუსის და შეასრულა ის
რაც ვალდებულია არის ესეთი მიღებული დადგენილება, ესა გაეროს დადგენილება 90 წლის ხავანი, სადაც მითითებულია რომ სახელმწიფოს ეკისრა პოზიტური ვალდებულება ხელს შეუწყოთ ადვოკატის თავისუფლებას. ამ შემთხვევაში სააკაშვილის რეჟიმმა ეს ხონაირად გაიგო და ადვოკატის თავისუფლებას ეფუძნის. ადვოკატმა მოითხოვა დოკუმენტაცია, რატომ იყო იქ საასრულებო პოლიცია. ანუ იყო თუ არა მესაკუთრე შეცვლილი. აღმოჩნდა რომ მესაკუთრე შეცვლილი არ იყო, დაასრულება არ ჩატარდებოდა. შემდეგ ადვოკატს დაესხნენ თავს, უნდათ მისი ან გადაცემა ლიკვიდაცია, ანუ 7 აგვისტოს. ადვოკატმა ესენ დააფიქსირა იმედანი კურაძემ ელტაბურჯის ბრძოლთან ერთად, მივიდა პოლიციაში დაწერა განცხადება. ეხლა დასხნენ და იფიქრეს, მოდი ამ ადვოკატს დავიჭერთ, რომ არ მოითხოვს ამ საქმის გამოძიება და 8 აგვისტოს ერთ-ერთმა რიგითმა ფეოდალმა მოსამართლემ ან სააკაშვილის საფეოდალო სისტემისა მიუსაჯა უსტღიარი ადგილზე მეტად ალბათ ვასალი უფრო არა ფეგერი ფეოდალები არიან და დიდი ფეოდალი კუბლაშვილი და სააკაშვილი ემორჩილებენ პატარ-პატარა ფეოდალები რო ემორჩილებონ დიდ მთავარს მე ვფიქრობ რომ აი ესეთი უსიტყვო მორჩილება არის როდესაც მარიანა იველაშვილი დააკავეს ბატონ ვასილ მე გავხდი თავმჯდომარე 27 დეკემბერს და 29-ში უკვე იყო ამ გოგოს პროცესი სააპელაციოში და წავედი და რა დავინახე ადვოკატი ასამართლებდნენ იმის გამო რომ მან თურმე საქმე წააკო ცუდად მომსახურა კლიენტს. ეხლა ეგ იგივეა რომ თქვენ გადაცემა მედაშალოს არ მოგვეწოლოს, ვიჩვილოთ და ხოლ დაგიჭიროთ. ნუ ცუდად წაიყვანი გადაცემა. მე ავდექი ეხლა. ეს ყველაფერი არის შეიძლება. კი, რა თქმა უნდა. აი ეს არის. არა, მეჩმა დაგიყვანა. ჩვენ არიჩილებს ხა იჩილებს. მე ავტეხი ერთი ამბავი ამ საკითხზე ის რა ქვია, ყველა მიცის პრეზიდენტ სარკოზი შევხდი იუნესკოს ოფისში გავაკეთე განცხადება. და საერთაშორისო ორგანიზაციების დახმარებით და საფრანგეთის ადვოკატთა ასოციაციის დახმარებით გავაკეთეთ დიდი ბანერი პარიზში, სადაც დაეწერა 22 წლის დიქ გოგონა დიქტატორმა სააკაშვილმა უკანონო დააკავა 1800 ადვოკატმა ხელი მოაწერა და გაიქცაუნა ყველა პრეზიდენტი. ამ დიქტატორმა სააკაშვილმა დაინახა, მაშინვე შეიცხალა ის, რომ განცხადება ბავშვ დაწერილი არ ჰქონდა და დღეს მარიანა იველაშვილი თავისუფალია. და ზოგადსაც შალვასაც ვიდავკითხო, ჩვენ ზონის სასამართლოს, ესე იგი დღეს მინდა რომ ჩვენ სასამართლო ვისაუბროთ რეალურ სასამართლო სახეზე, ნუ როგორ შეიძლება უსამართლო სასამართლოზე, მაგრამ დღეს უბრალოდ ადამიანურად და გასაგები ენით მოსახალაქებს დავანახოთ სინამდვილეში რა ასთან უკვე საქმე და შალვა ეს ვიდავკითხო, არის თუ არა დღეს სასამართლო ის ორგანო, უბრალოდ რამდენად არის ის ორგანო, სადაც შეიძლება ადამიანმა სასამართლო იპოვოს. აი მოდი სასამართლოზე ვისაუბროთ რეალურად რაც ის არის. არ არის და ვერ იქნება რამოდენიმე მიზეზის გამო. პირველ რიგში პრობლემა არის მართლობაში და ეხა ძალიან მოკლედ ვიტყვი რა მართლობაა. აღმასრულებელი ხელისუფლებას მეთაურობს მიხეილ სააკაშვილი. იუსტიციის სკოლას რომელიც ამზადებს მოსამართლეებს მეთაურობს მისი ძმა. ანუ ეს დამოუკიდებლობის ხარისხს უკვე კლავს. სააკაშვილის ძმა. სააკაშვილის ძმა არის მოსამართლეების, ანუ იუსტიციის სკოლის ხელმძღვანელი, რომელიც მოსამართლეებს ამზადებს იმისთვის, რომ დამოუკიდებლები იყვნენ, იდეაში უნდა ამზადებდეს და თავისი ძმის ქმედებებზე უნდა ქონდეს ადეკვატური რეაქცია, ან გააუქმონ მისი გადაწყვეტილებები, არ დაემორჩილონ აღმასრულებელ ხელისუფლებას. ანუ აქ უკვე ერთი ჯაჭვი არსებობს. ერთი ძმა აღმასრულებელ ხელისუფლებაში, მეორე ძმა ამზადებს მოსამართლეებს. ეხლა რა ხდება საკანონმდებლოს და სასამართლოს სისტემაში. ერთი ძმა არის სასამართლო სისტემის ხელმძღვანელი, კუბლაშვილი, მეორე ძმა არის იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარე. ანუ საკანონმდებლო სისტემაში და სასამართლო სისტემაში უკვე ძმა არსებობს. შესაბამისად ეს ძმური ურთიერთობები ერთ შემთხვევაში მოსამართლეების ამას ხო ქვია რომ ძმაოძმით ახალძლიერი პირდაპირ დახლობით ესეთი სიტუაცია, ეს უკვე უზრუნველყოფს რომ მოსამართლე ვერ იქნება დამოუკიდებელი. იმიტომ რომ მომზადებულია იმ ადამიანის მიერ, რომელიც ატარებს აღმასრულებელი ხელისუფლების ინტერესს და ექვემდებარება იმ ადამიანს, რომელიც ატარებს საკანონმდებლო ხელისუფლების ინტერესს, რომელიც ძმაც ატარებს ამ შემთხვევაში და ბუნებრივია მათი ეს ძმობის ხარისხი უზრუნველყოფს, რომ სასამართლო ესეთი იყოს. და მეორე, ვინ არიან მოსამართლეები? მე განსაკუთრებით მინდა ყურადღება მივაქციო სისხლის სამართლის სასამართლო შემადგენლობას. მოსამართლეთა 80% არის ყოფილი პროკურორი, რომლებიც მუშაობდნენ როგორც კომუნისტების დროს პროკურორად, შემდეგ შევარნაძის პერიოდში პროკურორად, ადამიანები რომ არიან ესეთები, რომ შევარნაძე კომუნისტების დროსაც კი იყვნენ პროკურორები, მოსამართლეები. რამოდენიმე მათგანი არის ზუსტად, შეიძლება პროკურორები არ იყვნენ, მაგრამ გამომძიებლები არიან, რომლებიც იყვნენ კომუნისტების დროს იყვნენ გამომძიებლები, ან კომუნისტების დროს იყვნენ მოსამართლეები, ესეთებიც არიან სამწუხაროდ. უზეა რა მეერა ბაქსაცი დამოგებულა ხელისუფლების რიტორიკაში არის ხოლმე ხშირად. მე ვამბობ ამ ადამიანებს როგორ
როგორი ფსიქოლოგია უყალიბდებათ, როდესაც არის ადამიანი პროკურორი, ყოველთვის არის ბრანდებელი, მას აქვს განწყობა, რომ ადამიანმა აუცილებლად დანაშაული ჩაიდინა და ჩაიდინა დამამძიმებელი გარემოებით და რთულია მან ამ ობიექტურად მიუდგეს, ვთქვათ, დამნაშავეს, იმიტომ რომ 30 წელი პირობითად მუშაობდა იმაზე, რომ ებრძოლა დანაშაულის წინააღმდეგ, ებრძოლა დამნაშავეებთან, ებრძოლა დანაშაულის დანაშაულებრივ სისტემებთან, აქედან გამომდინარე მისი განწყობა ყოველთვის არის, რომ ის უნდა დაისაჯოს, რადგან ჩაიდინა დანაშაული. ეხლა ამ ეტაპზე არ არსებობს კომუნიკაციის საშუალება, მაგრამ არიან ყოფილი პროკურორები, რომლებიც მე მაგალითად გამიგე, რომ დღეს მოსამართლეა ის ადამიანი და პროკურორობის პერიოდში ამბობდა, რომ სამხედრო მოსამსახურე, რომელიც დაიჭერს, რომელიც ჩაიდენს დეზერტირობას, როგორ შეიძლება ის დაიჭირო, ის დასახურეთი. ანუ ამ ფსიქოლოგიის ადამიანი დღეს უკვე მოსამართლეა და ის ასამართლებს და მისი ყველაზე დაბალი, თქვათ, წლები, რომელიც მიუშია დაახლოებით 20 წელი. დამაინც ეს ზმობა გასაგებია, ეს მოქალაქეებს მინდა უთხრა, ჩვენ ესე ვთქვა, ტელემაყურებელს, ეს ნეპოტიზმი არ ეგონოს, რაზეც ხელისუფლება ამოს ხოლმე, შემთხვევითი დამთხოვა, რომ ზმები არიან, ესე ვთქვა, ყველგან. და ეს მინდა გითხრა, მაინც აი ზო კონკრეტულად რა არის ის ბერკეტი, რითაც ხელისუფლებას უკავია მოსამართლეები და აკეთებინებს იმას ფაქტობრივად და თეორიულადაც რაც მას უნდა. აი ეს ბერკეტი რა არის უშუალოდ? ბერკეტი არის მოსამართლეთა უნავოსობა და მორჩილება საკანონმდებლო დაუმასრულებელ ხელისუფლებასთან მიმართებაში. თქვენ გახსოვთ, როდესაც სააკაშვილის რეჟიმი ვასკო მოვიდა ხელისუფლებაში, პირველი რაც ამათ გააკეთეს, შეიტანეს კონსტიტუციური ცვლილება და სასამართლო ხელისუფლებას ემორჩილებოდა პროკურატურა, სასამართლო შემადგენლობაში შედიოდა, ხელისუფლების შემადგენლობაში და ეს ნორმა პარლამენტმა მაშინვე შეცვალა და პროკურატურის სახით ჩამოყალიბდა მონსტრი, მაშინ ირაკლი უქროაშვილი იყო გენერალური პროკურორი. და მოსტრმა დაიწყო მოსამართლეების დევნა. რამოდენიმე არ გააკეთა მოსამართლე რამოდენიმე მოსამართლე, ახლა იქ მივდიოდი, რამოდენიმე მოსამართლე დაიჭირეს მაშინვე, როგორც მოვიდნენ ხელისუფლებაში და მოსამართლეებს დათესეს ფსიქოზი, რომ თუ შენ ამ რეჟიმს არ დაემორჩილები, უნდა წახვიდე ციხეში. 7-8 მოსამართლე იყო დაჭერილი პირველ 60 თვეში, თუ არ ვწდები, თუ 9 აღარ მახსოვს. ამიტომ აი ეს ფსიქოზი რომ დაითესა ის ადამიანები, ვინც ნამუსთან წყრალად არიყვნენ, წავიდნენ სასამართლო სისტემიდან, რომლებმაც დაინახეს, რომ მაღალი ხელფასები იყო მათი კეთილდღეობის გარანტი, დაიწყეს აი ესე უსიტყვო მორჩილება ამ რეჟიმთან მიმართებაში. მე ერთ ფაქტს გაგახსენებ, როდესაც სახალხო დამცველი იყო სოზარ სუბარი, მან ესეთ ფაქტი მოეძია კახეთში, როდესაც ადამიანს ასამართლებდნენ, მეორე ადამიანს კვლობას, ეს ადამიანი აღმოჩნდა, იყო ცოცხალი, ხო? მივიდა და თქვა ცოცხალი ვარ და იქ ანეკდოტაცაც დადიოდა, მოსამართლემ უთხრა, რომ შენ პროკურორს კარგად იცი, ცოცხალი ხარ თუ მკვდარი ხარო. აი ამ სასამართლო ეს ადამიანს თუ ჩენებისთვის დასასწრები რატო დაიბრალე მკვლელობა? უკაც აი ამით დავამთავროთ ეს პირველი ბლოკი, რეკლამა და რეკლამის შემდეგ გავაგზავნებთ ფიქრობ საჭირო საუბარს. გრძელდება კონსილიუმი, მაყურებელს შევახსენებ, აი ეს რეკლამა ბოლოს რაც გადის, თუმცა 34 წერია გათიშული ეკრანის ფონზე, ეს არის ის თარიღი, რაც რჩება არჩევნებამდე და ალბათ სავარაუდოდ, როცა საკაბელო ტელევიზიები მაესტროს და მეცხრეას გამორთავენ მაყურებლების თხოვნით ეთერიდან. ნუ ნახოთ ყოველ შემთხვევაში რა იქნება. შალვა, ესეთი რამ მინდა გითხო. განუწყვეტლივ ისმის, რომ სასამართლო არის დამოუკიდებელი და ამაზე არავინ არ დაუსხ, არც გარეთ, არც შიგნით, მაგრამ აი თუ შეგიძლია თქვა, ნამდვილი ესე ვთქვათ, სინამდვილე როგორც არის, რაც ყველა მიცის, როგორც ითქვეთ, თქვენ ამ საქმეში ჩახედული ხართ, რეალურად როგორ ხდება გადაწყვეტილების მიღება, ვის კაბინეტში ხდება, ვის მიერ ხდება, როგორ ხდება ეს გადაწყვეტილება? უფრო ტელეფონით ხდება და ყველაზე მარტივი გზა, რომ სასამართლო იყოს დამოუკიდებელი, არის ის, რომ აღარ დაურეკო მოსამართლეს. ამ შემთხვევაში, ხშირი შემთხვევა, თქვათ, აი უკანასკნელ საქმეს გავიხსენებ, როდესაც ბიძინა ივანიშვილის დაჯარიმების საკითხზე, როდესაც კონტროლის მაშინდელი კონტროლის პალატა ითხოვდა 150 მილიონს და სასამართლო პროცესი რაღაც იურიდიულ თვალსაზრისით დაიძაბა და ჩიხში შევიდა და იქ მოსამართლეების აცილების საკითხი და მტკიცებულებების რაღაცა კითხვის ნიშნის ქვეშ დაყენების საკითხი დადგა და ცოტა არიყოს მოსამართლეები უხერხო მდგომარეობაში ჩავარდნენ, იმიტომ რომ თავისივე შეცდომას წამოეკიდნენ. პროცესი მიმდინარეობდა 6 საათის განმავლობაში და მოსამართლეები დაახლოებით იყვნენ 20 წუთი დარბაზში.
შემოდიოდნენ რაღაც პერიოდის შემდეგ, 5 წუთის შემდეგ აცხადებდნენ 10 წუთიან შესვენებას და გადიოდნენ საათ ნახევარი 2 საათი. Რა კომუნიკაცია იყო გარეთ, ნამდვილად არ ვიცი, მაგრამ ფაქტია, რომ მიმდინარეობდა მსჯელობა, როგორ მიიღოთ გადაწყვეტილება. ჩალადო, შენ ამბობდა ამას, ბევრი ამბობს, რომ სინამდვილეში არის რაღაც კაბინეტი, სადაც მოსამართლეები არ არის. სადაც ვიღაც ადამიანები იღებენ გადაწყვეტილებას, აცნობენ მერე ამათ მოსამართლეებს. ანუ მოსამართლეები ატყობინებენ ამ ადამიანებს, რომ აი მდგომარეობა არის ესეთი, ესეთი მტკიცებულებებია, ცოტა მიჭირს ამაზე ისეთი გადაწყვეტილება. მიღება როგორც თქვენ გინდათ, მოდი რაღაც დავაბალანსოთ, ნაწილობრივ დავაკმაყოფილებ ან ანუ როგორ მარტივად რო თქვა მოსამართლე სათათბირო ოთახში ვიღაცა საქმეა პროკურატურაში? არა, როდესაც თქვა სისტემის სამართლის ნამდვილი კაბინეტი, რაც ასე ნამდვილი. მაგას ნამდვილად ვერ გეტყვით ვინ არის, მაგრამ ფაქტია, რომ ვიღაც არის, რომლის შიშიც, რიდიც და სამართლებრივი დამორჩილებაც გააჩნია მოსამართლეს და რამოდენიმე პრობლემა. ერთი ის არის, რომ მოსამართლეს აქვს კვალიფიკაციის პრობლემა და მან იცის, რომ თუ სამსახურს დაკარგო შეიძლება უმუშევარი დარჩეს, იმიტომ რომ ის ვერ შეძლებს დამოუკიდებლად იმუშაოს და ამიტომ ურჩევნია ის მაგალი სოციალური უზრუნველყოფა შეინარჩუნოს ყველა მეთოდით და მათ შორის აი მეთოდით, რომ თეთრზე თქვას, რომ არის შავი და ამას არც დასაბუთება და არაფერი არ მოაყოლოს. და მეორე არის ის, რომ თვითონ ფსიქოლოგიურად არის პირი, რომელიც ექვემდებარება მუდმივად მითითებებს და ის ასრულებს ამ მითითებებს. ხა სახელი და გვარები ძალიან მიჭირს, იმიტომ რომ სხვადასხვა ადმინისტრაციულ სასამართლოში ხა გამორიცხულია, რომ პროკურორი იღებდეს ამაში მონაწილეობას, მაგრამ სისხლის სამართალში ბუნებრივია პროკურორი მეტნაკლებად მონაწილეობას იღებს, მაგრამ არა ის პროკურორი, რომელიც დარბაში საქმეში მონაწილეობს. ანუ სადღაც ყოველი შემძლე პროკურატურა კიდე სადღაც არსებობს, ყოველი შემძლე პროკურატურა არსებობს, ეს ალბათ. შალო, აუდაცავთ აი ხაბი გადავალთ ესეთი. თუ არის მაინც აი თქვენ პრაგმა ძალიან დეტალური ესეთი მარტივი რაღაცა კითხვები და სხვა, რომელიც შეიძლება აინტერესებდეს მოქალაქეს, მეც მაინტერესებს. თუ არის რაღაც ტიპის საქმეები, რომელიც პროკურატურის ინტერესის მიღმა, ხელისუფლების ინტერესის მიღმა და მოსამართლეებს შეუძლიათ რომ დამოუკიდებლად გამოიტანონ განაჩენი. მე ადვოკატთა თავის შეხედულებისთან. მე ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარე ვარ 3 წელია თითქმის და მე ესეთი რამ არ გამიგია, რომ მოსამართლე შეძლოს რაღაც საქმეზე დამოუკიდებელი გადაწყვეტილება გამოიტანონ. ნებისმიერი გადაწყვეტილება თანხდება პროკურორთან. მოსამართლე არის ყოველგვარ დამოუკიდებლობას მოკლებული ადამიანი. მე შალვას დავეთანხმებ, რა თქმა უნდა, კონსულტაციები მიდის, მაგრამ მე მინდა შალვა გითხრა, რომ ესენი იმდენად მონური ფსიქოლოგის ხალხია, რომ მათ არ ჭირდებათ არანაირი კონსულტაცია. შეიძლება უბრალოდ უთხრან, რომ აი ეს როგორ გავაკეთო. აქედან გამომდინარე, მათ თიციან რა უნდა გააკეთონ. იმდენად არიან ვასკო უკვე გათვლები და მომზადებულები, რომ ადამიანი გაუბედუროთ. ხო, ზოგჯერ პროკურორებიც კი გაოცებულების ხედან, როგორ ლამაზად ახერხებენ ეს ადამიანები ადამიანის ციხეში გაშვებას. ანუ აი მე ახლა ერთ-ერთ ადვოკატზე გეტყვი, როცა ტარიერ მურვანიშვილი დააკავეს, სხვათაშორის იგი დააკავა, ეს ქალბატონმა მოგელაძემ და შემდეგ დააწინაურეს. მოგებულ საქმეზე ადამიანმა მოიგო კლიენტის სასარგებლოდ მილიონზე მეტი ქონება და ხელშეკრულება შეწერა, ნახევარი უნდა მიეღო. როცა ეს ფული მოითხოვა, აღმოჩნდა, რომ ვიღაც პარლამენტარი იყო ჩარეული ამ საქმეში, აინტერესებდა ეს ქონება, აგდნენ და ადვოკატი დააკავეს, ხელშეკრულება უკვე ოშენა უკაც ხელკი მოაწერა, მაგრამ რატო არ გააცანიო? თორმე ადვოკატი უნდა დარჩენილიყო ღამედ ეს ადამიანს დაიძინებდა, უნდა წაიკითხა, რომ ამ ადამიანს ჯილში ესწავლა იქ რა ეწერა. ხელშეკრულებაში ეწერა, რომ ადვოკატი ვალდებული იყო ერთი ეგზემპლიარი დაეტოვები და დაუტოვა და ადამიანს დააწერეს, ვიცი რა, 3-4 თვის შემდეგ წავიკითხეო. დააკავეს ესაცოდავე ადვოკატი მოგებულ საქმეზე. ანუ ადვოკატი დააკავეს იმ საქმეზე, რაზედაც ვალდებული იყო ადვოკატს თქვა გასამჯელო მიიღო. აი ასეთ სისტემაში გვხდება ჩვენ მოღვაწეობა. ისა, ძალიან ძიმე სურათს ხატავ თქვენ ჩეობატონებო და უბედურება კიდევ ის არის, რომ მე გეტყვი საერთაშორისო ორგანიზაციის დასკვნებს გეტყვი. ეს საქართველოს მოსახლეობის თითქმის დიდმა ნაწილმა ყოველ შემთხვევაში საინტერესებს, სამწუხაროდ იცის, რომ ეს თქვენ მიერ დახატული სურათი ზეშორს არ არის ჭეშმარიტებიდან. აი ხელისუფლების საყვარელი ლექსი რო არის ერია რო ქნამართლისა სიმართლისა ხესა შეიქს ხელსან ედლათო და ძალიან აპელაციაში არის კემიდას ქანდაკებაზე მიწერები, მაგრამ ალბათ არავინ არ მიწერები. სადან მიწერები? სააპელაციო სასამართლოში. ესე იგი ამ ერთგვსტრაუსის სიყვარულზე გადაყვეს ხალხი რა, ესე იგი ყველგან წააწერეს სადაც შეიძლება, მაგრამ ეს ჩვენი სამართლის ხო ნამდვილად რაღაცა მეგონი ხება და ეხლა უშუალოდ თქვენ პროფესიასთან დაკავშირებით მინდა გითხოთ. თუ შეუძლია ადვოკატ საკუთარი პროფესიონალიზმის, ნიჭის, ჭერმეტყველების და სხვა უნარების მეშვეობით გადაათქმევინოს მოსამართლეს ის გადაწყვეტილება, ის დავალება, რომელიც მას მიღებული აქვს იმ ყოვლის შემძლე კაბინეტიდან? 100% არ შეუძლია, მაგრამ ცოტა იქ ისეთი არ ვიქნები კორექტული, თუ ვიტყვი, რომ არ შეუძლია. შეუძლია იმ შემთხვევაში, თუ მე ხარ მნიშვნელოვანია მუნდირის ღირსების დაცვის გამო, რეალურად
არის შემთხვევები, როდესაც მოსამართლე დგება იმ მდგომარეობაში, რომ თქვა იგივე პროკურა იმ საიდუმლო პროკურატურასთან, თუ ის ყოვლის შემძლე პროკურატურასთან, ყოვლის შემძლე აუდიტის სამსახურთან კონსულტაციებს გადის იმ სიტუაციიდან გამომდინარე, რაც პროცესზე იქმნება და მიდის თქვა ვაჭრობა. კი, მე გეთანხმები, რომ უნდა დავაჯარიმო ან მე უნდა დავაპატიმრო, მაგრამ მოდი ნუ გამოვიყენებთ მაქსიმალურ შესაძლებლობებს. თქვა ბიძინა ივანიშვილთან მიმართებაში, მაშინ როდესაც პირველი ინსტანციის სასამართლომ ყოველგვარი რაღაც კონსულტაციების გარეშე 150 მილიონი დააკისრა, აპელაციამ იმით, რომ ვთქვათ, 6 საათიდან 5 საათი გასულიყო დარბაზიდან, გააკეთა ის, რომ გაანახევრა აღნიშნული ჯარიმა და თქვა, რომ 150 არა, 75 მილიონი ეკუთვნის გადასახდელად. სისხლის სამართლის პრონა შეიძლება და დამეთანხმე, რომ ეხლა ბიძინა ივანიშვილის ვითარება უნიკალურია იმ თვალსაზრისით, რომ მისი ცნობადობისა და მისი შეძლების გამოცდა, ვთქვათ, ანალოგიური ვთქვათ, ჯარიმა რიგით მოქალაქეს უბრალოდ გადაამტრობდა წელში. ეხლა მე არ მინდა ძალიან დამძიმდეს და ცნობილი გულული ბავშვი რო ტირის პერანგი რო გაეხადა, რო ამშვიდებენ, რო ერეკლესო ჯაჭვის პერანგი გაეხაო და არტიროდაო და იმას კი ქონდა მეორეო და ეხლა ბიძინა ივანიშვილის ესე თქვა სხვა შეძლება არ და მე ამიტომ მაინტერესებს ადვოკატს რამდენად ხველი უბრალო მოქალაქის ადვოკატი სისხლის სამართლის საქმეზე ვთქვათ ადვოკატი არის პირი რომელსაც შეუძლია რომ კარგი პირობებით მიიღოს საპროცესო შეთანხმება კარგი მუშაობის შემდეგ შეუძლია მიიღოს კარგი მე დევჯერ დამიგია და მაგალითად მე გუცფელ პასუხად თქვა განავიგე რომ ესე ის რომ მოიგოს მე ეს კითხვა გამორიცხულია იქ ამ როდესაც წელიწადში არის მხოლოდ და მხოლოდ ერთი გამამართლებელი და სამი ნაწილობრივი გამამართლებელი რთულია თქვა რომ ადვოკატ შეუძლია მოიგოს ანუ ზაზა ის რომ ჩვენ გვინახავს ბწკინვალე ფილმები თქვა ნუ ფილმი შეიძლება რეალობას მითხრან თუ არასახავსო თუცა რეალობას ეფუძნება თუცა ჩვენ წამგვიკითხავს რომ საბჭოთა რეჟიმის დროსაც ბწკინვალე ადვოკატების მიერ მოგებული სასამართლოები სისხლის სამართლის საქმეები მე არ ვარ ახლა პოლიტიკურ ესე ვთქვათ საქმეები ბწკინვალე ადვოკატები და მათი სიტყვები სხვადასხვა ესე ვთქვათ ესე დადიო და მათ მოგებულია ესეთი რამ ესე იგი ამ უფრო გამორიცხულია ჩვენ ვითარებაში და სასამართლო წინასწარვე დაწერილი სპექტაკლით მიმდინარეობს სპექტაკლია წინასწარ სცენარით მე როდესაც ვამბობდი ვასიკო თქვენ არ დავამთავრებინეთ არიელ მურვანიშვილის პროცესი რომ მიდიოდა ზაქარია ქუცნაშვილი ადვოკატი ეკითხება პროკურორს, საქმეს გავსვლა პროკურორს, რომ მტკიცებულება გააქვს ამის რასაც ამბობო, ორ სამ დღეში მექნებაო. ადგა მოსამართლე და მაიც ადვოკატს მიუსადა წინასწარი პატიმრობა მტკიცებულები არ არსებობდა და ორ სამ დღეში მექნებაო. ანუ აი ეს არის სასამართლო. მე ბიძინა ივანიშვილის თემას იმით არ ვეხებ, რომ ეს უნიკალური შემთხვევა, მაგრამ შალვა უნდა ვაღიაროთ, რომ ბიძინა ივანიშვილის შემთხვევა ეს არის გაგრძელება იმ უკანონობისა, რაც საქართველოსში სააკაშვილის რეჟიმმა მარცხაჯულება დღეს რო ჩადგა სიტუაციაში, აი ამ кейსების მიხედვით, რომელიც საუდიტის სამსახურმა ესეთ მდგომარეობაში არის. ხო, მაგრამ რატო შალვა, რატო? ადვოკატების საქმეებს შენ არ ესწრები, ადვოკატების საქმეებზე იგივე ხდებოდა. უბრალოდ ეხლა ეს საქმეები გახმაურდა. მე მოვყევით არიელ მურვანიშვილის საქმე. არიელ მურვანიშვილის ადვოკატი მეც ვიყავი აპელაციაში. კი. და იმითო გეუბნები შენ, რომ იცი ეგ საქმე, საშია, როდესაც თქვა მოსამართლე ხვდებოდა, რომ უკანონობას ჩადიოდა, მაგრამ ჩაიდინა, ხო? თელი სასამართლო დარბაზი ხვდებოდა, ხო ამას? რა თქმა უნდა. პროცესის შემდეგ, უბრალოდ როდესაც გადაწყვეტილებაზე გამოვიდა, დარბაზის 90% ეგონა, რომ ტარიერ მომარჯვე. ბატონო, ტრაგედია რა არის? ციტებ თქვენ წირე წაკაბათებაში ის კი არ არის ლაპარაკი, რომ უკეთესი ხო არ არის? არამედ ხო ლაპარაკობთ, როგორ უფრო უარესია? არა, არა. ვითარებავდა. ეს არ არის სასაცილო. შალვამ, რომ იცის ეგ საქმე, მე იმითო წამოვწე, თორე მე 153 ადვოკატის საქმე ვიცი. შენთან წამოვწე ის საქმე, რომელზეც მედაში ერთად ვესწრებოდი და დავინახეთ. რადონის საშენელი სასამართლოა. ადამიანი ამბობს, ორ სამ დღეში მექნება მტკიცებულებაო, ეს მოსამართლე ხა ველოდებით, რომ კაცო თუ მტკიცებულება არ არის და პროკურორი აღიარებს, რომ არ არის მტკიცებულება, ყველას უბედურება რა არის, ვასიკო, იცი? ურცხვათ აყალბებენ სხდომისოქს. სხდომისოქში მაგას კი არ წერენ. სხდომისოქში წერენ ის, რაც აწყობთ. ერთადერთი უბედურება, რაც მოხდა საქართველოს უახლეს ისტორიაში, სააკაშვილის რეჟიმმა რა ჩაიდინა, ვასიკო, შენ გახსოვს, მე ვიყავი შენი ადვოკატი 14 წლის უკან. როდესაც გიჩიოდა ისა უშროების მინისტრი და ისაკვე მოიგეთ ჩვენ. იმ სასამართლოში და მართლა საშინელი ფაქტები ხდება დღეს. ელემენტარულად ადვოკატმა ვთქვათ პროფესიონალიზმი დაუშვენ ისა კითხვა შალვას, ხო? ადვოკატმა ვთქვათ მოიგო პროცესი და მოსამართლე იძულებულია გამოიტანოს. რო გამოა გადაწყვეტილება, ადვოკატი ფიქრობს ოქში ხო წერია. ოქში ის კი არ წერია, რომ ადვოკატმა საქმე მოიგო თავისი პროფესიონალიზმით.
იმას წერს რაც უნდა, იმიტომ რომ სააკაშვილის რეჟიმმა პრესას და ტელევიზიას ვასკო აუკრძალა გადაღება. ადვოკატი ფაქტიურად არის ცარიელი, საპროცესო კოდექსის ცვლილებები შევიდა, არაფრის უფლება არ აქვს, პრესა ტელევიზია დასამართლოზე არ არის. მოსამართლესთან უნდა გაასაჩირო ვასკო იმ სტომის ოქმის უკანონობა, იმ მოსამართლესთან, ვინც ანუ ადვოკატი არის უფლებო, ყველანაირად უფლებო ადამიანია ადვოკატი და ეს მოხდა საკანონმდებლო ცვლილებებით და იმ მოსამართლეთა უნამუსო მოქმედებით, რომლებიც უსიტყვოდ ემორჩილებიან რეჟიმს. ვასკო აი ამან მოიტანა ეს ყველაფერი. კარგი, ეს ჩვენ დავდივართ რეკამაზე, ეს არის ჩვენი ქვეყანა და ორი ძალიან გამოცდილი ადვოკატი საუბრობს როგორი მდგომარეობაა სამართლიანობის თვალსაზრისით ჩვენს ქვეყანაში. რეკლამა ჩვენს ეთერში. გრძელდება კონსილიუმი, ჩვენ საუბრობთ სამართლის მდგომარეობაზე ჩვენს ქვეყანაში. ჩვენი სტუმრები არიან ადვოკატ ასოციაციის თავმჯდომარე ზაზა ხატიაშვილი და ადვოკატი შალვა თადუმაძე. შალვა, ერთი ესეთი საკითხიც, სურათი ვერ არის სახარბიელო, თუმცა სიახლე არ არის. თუ შეიძლება ესე ითქვას, აი მოკლედ როგითხრა, იმაც წყალქვეშა ნაწილი საპროცესო გარიგებებისა, როგორ ხდება, ვინ იღებს გადაწყვეტილებას, როგორ ხდება თანხის რაოდენობა, წლების რაოდენობა საბოლოო ჯამში, თითქოს გამოდის ისე, რომ თითქოს უნდა შეთავაზოს დაცვის მხარეს, მაგრამ პრაქტიკულად ამას თავაზობს პროკურატურაო. კი, არა, დაცვის მხარე თავაზობს, ეს არის ჩვეულებრივი ბაზარი. თანხის რაოდენობა ხიდან აქვს მიდის ვაჭრობა, აი კონკრეტულად მიდის ვაჭრობა. პირველად ვინ აფასებს ეს? პირველად აფასებს ადვოკატი. მაგალითად, საქმე ეხება რაღაც კონკრეტულ მოხს, ამის მიხედვით ფიქრობთ, რომ სავარაუდო მოსალოდნელი სასჯელი ეს არის პირობითად, რომ თქვათ 7 წელი. პირის შემოსავალი არ შეიძლება იყოს, თქვათ, რაცა უნდა შეძლოს დაახლოებით 20000 ლარი სიტყვაზე. ამიტომ ადვოკატი წერ, რომ საპროცესო შეთანხმება გავაფორმოთ აღიარებით, პირობითი მსჯავრი და 5000 ლარი ის არ აქვს. საპროცესო გარიგების თანხა. ანუ ეს დამოკიდებულია წლების რაოდენობაზე, ნაკლებაზე თუ პირის შემოსავლიანობაზე? აი როგორც ბაზარში პირველად ვაჭრობის დროს ყველაზე იაფფასე უბნები, რაც შეიძლება რომ სიტყვაში უთხრა. შეიძლება მაპატი შეულოვანია მოკლედ ეხლა რა მითხა დავაზუსტო. როდესაც ბაზარში მივალთ ჩვენ, ის დაგვიფასებს ჩვენ შევაჭრებით, მაგრამ იმის ფასი უკაცრავად ფას არ განსაზღვრავს ჩემი ხელ და თქვენი ხელფასის მოცულობა. აქ როგორ ჩანს განსაზღვრავს? იმის ფასი განსაზღვრულია, თქვათ, ამ შემთხვევაში 7 წელი პატიმრობა. ეხლა მე რა მიღირს ეს 7 წელი პატიმრობა? სასამართლოში თქვენთვის სხვა ეღირება, ჩემთვის სხვა ეღირება და მე თავაზობ, რომ თქვათ, მოდი 7 წელი პატიმრობა არ იყოს, გადავიხდი 7000 ლარს პირობითად და მოდი დანარჩენი არასაპატიმრო ღონისძიება იქნეს გამოყენებული. ის ამბობს, რომ ესე არ გაკეთდება, უნდა ვთქვა შევეკითხო ჩემს უფროს, ის გარბის თავის უფროს ეუბნება, რომ და პირობას ამბობს, რომ რეალური სასჯელის გარეშე აღნიშნული საქმე არ მოგვარდება. ამ რეალური სასჯელის გარეშე, ანუ ეს ითვლება, რომ ის აუცილებლად უნდა პატიმრობაში იყოს, მე მიდის საუბარი უკვე რა უნდა შევთავაზო რეალურ სასჯელად, ხო? ბუნებრივია 7 წელი არ უნდა შევთავაზო, ისე ვიწყებ მინიმუმიდან 6 თვე რეალური სასჯელი, დანარჩენი პირობითი, თქვათ, 3 წელი პირობითი და თანხა კიდე 7000 ლარი. ის ამბობს, რომ თანხა ცოტაა. და ანუ ის არ ამბობს კონკრეტულ თანხას, თანხა ზუსტი მე გამომდინარე იქიდან, როგორ თავაზობს. თუ მეუბნება, რომ თანხა არ გვაინტერესებს და სასჯელი უნდა გაიზარდოს, მაშინ ზდის სასჯელს. მაგრამ ეს ყველაფერი კეთდება დაცვის მხარის განცხადებებით. არც ერთ შემთხვევაში პროკურატურა არ ამბობს, რომ აი ამ პირობაზე მე მოვდივარ და მოდი შევხვდი. მაგრამ შეიძლება ერთი და იგივე ტიპის საქმეზე იყოს საპროცესო, არ იყოს საპროცესო, სხვადასხვა თანხა იყოს. სხვადასხვა თანხა იყოს იმ პირის გათვალისწინებით, რა პირიზის, რა ინტერესი გააჩნიათ, ნუ იციან მისი ქონებრივი შესაძლებლობები. გავიგეთ. ეხლა შემიხალით შევბატონო, როგორ არის ეს ამერიკაში, რომლის ესე ვთქვათ ბახინჯი შთაომავალეს მივიღეთ ჩვენ საქართველოში? და როგორ რა უნდა იყოს სინამდვილეში ამის არში რადებს? საპროცესო გარიგება, რა თქმა უნდა, ავათ ამერიკული გადმოიღეს, მაგრამ ამბობენ, რომ ეს ამერიკული ვარიანტია, მაგრამ ეს არის ამერიკული ვარიანტი, 100% დამახინჯებული ვარიანტი. ამერიკულ საპროცესო შეთანხმება ვასკო არ კეთდება, რომ ადამიანმა უნდა შესთავაზოს ფული. 1% შანსი იმისა, რომ იქ ფული გამოგართონ, ფაქტიურად არ არსებობს. იქ ხდება შეთანხმება, რომ აი ამ ადამიანმა სწრაფი მარცხაჯულების პირობებში აღიაროს დანაშაული და სახელმწიფომ დაუთმოს და უთხრა, აი შენ პირველად ჩაიდინეს დანაშაული და მე შენ პირობით საჩელს გაძლევ, რახან შენ აღიარე, წადი სახლში, მაგრამ კვირაში ორჯერ უნდა გამოცხადდე პოლიციის განყოფილებაში, ხელ მოაწერო და ასე შემდეგ. ანუ ამათ დაინახეს, რომ ეს საპროცესო შეთანხმება შეიძლება ყოფილიყო ბიუჯეტის შევსების
ძალიან კარგი საშუალება. Დახუთ მილიარდ ლარზე მეტი არის ბიუჯეტი შეცული 80% შეთანხმებებიდან და მილიარდი ლარი ცოტა ფული არ არის. ფაქტურად ამათ მოსპეს კანონიერ ქურდის ინსტიტუტი, მაგრამ ეხლა ჩემთვის ის პროკურორი, რომელიც ადამიანს თხულად დაიჭერს და ეტყვის, რომ აი შენ შვის ნარკოტიკებს ჩაუდებო, თუ შენო არ მაჩუქებ მე, თქვა რიყეზე რესტორანის მეპატრონებმა, ხოცი ვასკო ხამე შვიდივე მერთად რო ნახა, კეთილი სიზმარი, წავიდნენ და ერთი დაიგვე პროკურორთან თურმე ვიღაცამ სიზმარში უთხრა, რომ იქნა მისულიყვნენ და სახელმწიფოს უნდა ეჩუქებინათ. ერთი და აი ეხლა მაგალითად ისინი დადიან ყვითელ მარშრუტკები, თურმე ყველა მარშრუტკამ სიზმარი ნახა, რომ ხუთიანის ის ბანერები, ერთდაიგვე ბანერები უნდა მიეკრათა მარშრუტკებზე. Ну საშინელი ფაქტები ხდება და ამაზე ეხლა შეთავები და ალავერს და მერის ალავერს და გადაგომიდა და ის ძანო დღეს მარიაუმის დღეად ერთ მითხარი შენა ესეთი რამე. ჩვენი ახალგაზრდა კადრები, ახალგაზრდა იურისტები, რომელთაც უნდა მიიღონ გამოცდილება საპროცესო დავების დროს, ამას უნდა შეხედონ პაექრობის დროს და აქ უნდა მიიღონ გამოცდილება. სად რა გამოცდილებას იღებენ? კაბინეტებში გარიგების გამოცდილებას იღებენ? ამას ყარა ყოფა მარტო სკოლის ისა უნივერსიტეტის მერხი. ესა ვასკო დღეს არის ისეთი მახინჯი სისტემა საქართველოში, რომელიც ახლა მე დავდივარ ევროპის ქვეყნებში, ხო? და რო ვამბობ, რომ ესეთი სიმახინჯი არის საქართველოში, არავის არ შეერა პოცაბჯორ ქვეყნები რო ავიღოთ, იგივე ბელარუსი ავიღოთ, იგივე რუსეთი ავიღოთ, იგივე უკრაინა. ესეთი რა მარსად არ ხდება, ვასიკო. აი ახლა მე მინდა ერთი ფაქტიც გითხრათ, ერთი 30 წამის განმავლობაში მინდა ამას გავაკეთო კომენტარი. როდესაც ახლა ნიკურაძე შენაჩვენე, როდესაც ჩვენ ადვოკატები ვაპირებთ, რომ დავხედროდით, ქალბატონ ირმა ჭკადუამ დამირეკა, სამი დღით ადრე და მითხრა, რომ ზაზაო, რამდენი ადვოკატს მობილიზაცია გავაკეთო, მეო მებრძოლი ადვოკატია, თქვენ კარგად იცით, ზურავა ზაგაშვილის ადვოკატი იყო თავის დროზე და როდესაც მან მითხრა, რომ ამდენი ადვოკატის მობილიზაცია შესძლებს და იგი მიიღებს აქტიურ მონაწილეობას, მეორე დღეს აღმოჩნდა, რომ მიშვილი დაიჭირეს. გუშინ, რა ქვია, დღეს შეუფარდეს მას აკვეთი ღონისძიება, აღმოჩნდა, რომ ბავშვს დაალევინეს წყალი, როგორც ირმა მითხრა მე, და მოვიდა შემდეგ სუბოტექსის ემოქმედება. ეგ მე მეჩვენა, რომ ეკაბესელიას რო გაუკეთეს, როდესაც შვილი გააქციეს მაგისტრად ძმა დაუჭირეს, დაიწყო უკვე ადვოკატის შვილებზე ინსტიტუციონალ დევნა, რომ ადვოკატებმა ვერაფერს ვერ მიაღწიონ და დღეს ირმა ჭკადუა დაიბარეს დაკითხვაზე, უნდათ რომ აცილონ თავის შვილის დაცვის საქმეს, ვასიკო, იმიტომ რომ მან ჩხრეკვაში მიიღო მონაწილეობა თურმე და უნდა რომ ჩამოაშორონ და იმბავს ღმერთმა იცის რას გაუკეთებენ. თქვენ იცით თუ არა, არ ვიცი, საპატიმრო დაწესებულებაში ვასიკო ყველა ადამიანს აწამებენ, თუ ის ჩვენება ვერ მიიღო პროკურატორამ, რა ჩვენებაც უნდა. პირველად ჩაიყვანენ, აყურებინებენ, გაუპატიურონ, ეს აპრობირებული მეთოდია და ეთქვიან რომ თუ შენ ამას არ გააკეთებ, იწოდე იგივე დაგემართება. ეს არის მალხაზ არქანიას ჩვენება, რომელიც ძალიან გახმაურდა და თქვენ ტელევიზიასთან გადაიცა, თუ არ ვიცი. შემდეგ მოჩამოდის გაუმძიებელი და კითხავს, თუ არ მოეწონა ჩვენება, ეუბნება, აბა შეჭამე ეს ჩვენება, შეაჭმევენ ჩვენებას, მალხაზ არქანიას გაუკეთეს, წყალს დაალევინებენ, რომ კარგად ესე იგი მოინელოს ეს და ეუბნებიან. შემდეგ ხდება მასზე სქესობრივი ძალადობა, თუ მან ის ჩვენება არ მეცა, რაც პროკურატურას უნდა. აქედან გამომდინარე, მე რა საქმეებთანაც მიხდება შეხება, ვასიკო, თუ საქართველოში არ მოვიდა ხელისუფლება, რომელიც სიტყვის, რომ მე არ მინდა ეს რეჟიმი და ყველა მოსამართლე, ვასიკო, არ დაჭდება საბრალდებო სკამზე. იმიტომ რომ შალვა დამეთანხმება, რომ ყველა მოსამართლე არის ერთი სისტემის მსახური. როგორც მოხდა მუსოლინის იტალიაში, როგორც მოხდა ჩაუშესკოს შემდეგ, როგორც მოხდა თქვა ჩეხოსლოვაკიაში, ყველა თუ არ გასამართლა, ეს საზოგადოება ვერ განვითარდება, ვასიკო. აი ამ სისტემაში დარჩა. ზა, ისედაც არის უძიმესი ვითარება და ხმ მგონი შენ საერთოდ რუტვენ საერთოდ გადაწურე წყალი, ისე რომ წვეთიც კი არ ვარდება. სიმართლე ხო უნდა ვთქვა, გასაგებია და მე მაგალითად ვიცი ერთი რამ, რომ ნებისმიერ ნორმალურ და თავმოყარე ქვეყანაში თუნდაც ეს გაცხადება ხარ რაც შეგძანე, იქნებოდა უზარმაზარი სკანდალის თემა და ქვეყანა მთლიანად გადაერთებოდა ამის გამოძიებაზე და თუნდაც პროცენტის მეათედი რომ დადასტურებული იყო იმ საშენელებ და რაც თქვი აქ ძალიან ძიმე საერთაშორისო ობსერვატორიამ ჩაწერა ვასიკო ეს დაუდასტურებული ერთი რამ თქვა შალვა შეთან გადმოვიდე რამდენი საქმე გეგულება წელ შარშან იმის წინ სადაც პროკურატურა ითხოვდა გამამტყუნებელ გადაჩენს და ადვოკატა მოიგო მოგოდი როცა მოიგო ნამდვილად და თქვა ეს არისო ესე თქვა რაღაც პროცესში შეცვლილი გადაწყვეტილება, როცა თვითონ გადაწყვეტა პროკურატურამ, რომ ეს გამოეშვა. არ ვიცი, ხა როგორც წესი, ბატონო ზაზამ აღნიშნა,
машина. Кто гайкет? Машина. Родесац адвокатис, тхват муша обещедегия гама мартлебель ганачени. Прокуратура майнца фиксирует, что есть миссик этили не байко. Радган, а из тхват институт из проблема их. Ос адвокатис институт царкондеси мишесад злеблобаров. Тхват тук аргати муша обс. Маншед злос гама мартлебель ганачени дакенос. Ан арчатванус прокуратура но дайхи адвокаттан муша обашиукан. Ми ухедавати мисаров. Тхват იგივე საპროცესო შეთანხმებებზე, როდესაც საპროცესო შეთანხმება ერთი რომ მიდის პროკურორთან პირდაპირი ვაჭრობა თანხის ოდენობაზე და წლებზე, თუ სასამართლო პროცესზე მტკიცებულებების ნაწილში სიტუაცია იძაბება, ბუნებრივია უფრო გაცილებით. რამდენი პროცესი გაიგიათ, გაგიგიათ რომ მოიგო ადვოკატმა, ეს უნდა გაგეგოთ ახლა, ეს ასეთი ისუ შეიძლება. გაჩნია როგორ შევაფასებთ ჩვენ მოგებას, ერთი თქვათ ნაწილობრივი მოგება მოგებათ ითვლება თუ არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ის სტატისტიკა რომელიც გამოქვეყნდა 0.1% არის რომ მოიგო, არ ვიცი ადვოკატმა მოიგო თუ ვინ მოიგო, მაგრამ სასამართლომ დაადგინა რომ პირმა არ ჩაიდინა 0.1% 0.1% განხილული საქმე. არაერთი, არამედ 0.1% არის გამამართლებელი განაჩენი. ანუ სამ ესე იგი ერთი ეს ციფრი ზუსტია? ასიკო მე რა ვიცი. არა, უკეთესად მე მოგა. არა, მე მგონია რომ ეს 0.1%-ს გაბერილია, იმიტომ რომ ეგეთი რამე თუ ხელისუფლებას არ უნდა გამამართლებელი განაჩენი ნოაცი კვარდატკება. უბრალოდ როცა საერთაშორისო ორგანიზაციებმა თქვეს რომ გამართლებელი განაჩენები ძალიან ცოტა საქართველოს. ეხა მოუმატეს და რამდენად. ხო და რატომ მოუმატეს? იცი ვარ, იქო კომუნისტების დროს იყო ეგეთი წესი რომ 1% გამართლებელი განაჩენი მაინც უნდა ყოფილიყო, იცი და უნდათ თუ არ უნდა მოსამართლებ გამართლებელი განაჩენს, როც დამნაშავე ყოფილიყო ადამიანი ზოგიერთ შემთხვევაში და თუ იყო რაღაც მტკიცებულების ნაკლებობა აყენებდნენ საბჭოთა იმპერიის დროს და როცა საქართველოს დაინახეს რომ საბჭოთა იმპერიის დროს უფრო მეტი გამართლებელი განაჩენი იყო აი მსარჩევნოს წინ დაიწყეს გამართლებელი განაჩენის გამოტან. მაგრამ ვასკო რა ხდება, იცი თუ წინასწარ არის შეთანხმები პროკურატურასთან ვერ დაადგენ. გასაგებია. ესე იგი, ნუ როგორც ჩვენი გამოცდილი ადვოკატები გვეუბნებიან, გამამართლებელი განაჩენი 0.1%, ანუ შანსი იმისა, რომ თუ ესე ვთქვათ, მოხდი ამ სისტემაში, შენ ესე ვთქვათ, პრაქტიკულად 100% დამნაშავე ხარ. ჩვენ ამაზე გავაგრძელებთ საუბარს რეკლამა ჩვენს ეთერში. კონსილიუმი გრძელდება, არჩევნებამდე რჩება 34 დღე, ხოლო ქვეყანაში არის ისეთი სამართალი, როგორიც საუბრობს ორი გამოცდილი ადვოკატი, ჩემო ბატონო, და მე ფიქრობ, რომ სურათი ბევრად უფრო იმაზე მძიმეა, ვიდრე ესე ვთქვათ, შეიძლებოდა ეს წარმოედგინა რომელიმე ევროპული ქვეყნის მოქალაქეს ყველაზე უფრო შავ სიზმარში. ეხლა ესეთი მინდა ორივეს კითხოთ და თუ არ არის ესე ვთქვათ თუ ეს კითხვა უშინაარსოდ და უნიადაგოდ მოგეჩვენათ გავიაროთ. ყოველთვის იყო ხოლმე საუბარი კომუნისტების დროსაც, როდესაც კორუფცია არ იყო უცხო ხილი და ჩვენ ყველა ვიცოდით ის ყველაფერი რაც ჩვენს პატარა ქვეყანაში ხდებოდა, ისევე როგორც დღეს ვიცი ცხოვრების ვინ ვისი ძმა, ვინ ვისი ბიძაშვილი და ვინ რაღაერი ცუდკავს. ну იყო მაგარი მოსამართლე, მაგარი პროკურორი, ამას ვერ გაუბედავს, ეს უფრო ესეთი სიტუაცია. არის თუ არა დღეს საქართველოსში მოსამართლე, რომელზეც დადიოდეს თუნდაც ლეგენდა, რომ აი ამას მითითების მიცემას ვერავინ ვერ გაუბედავს, ზაზან უგეცინება, ესე იგი თორე მასში ჩავთვლი, რომ მე ესე იგი სადაც მეუბნებიან რიტორიკულ კითხვებს ვამო. ძალიან ჭკვიანი კითხვა. და თუ არ მითხრა, რომ ესე იგი კითხვის ხალის მაგარგიდებ. არის თუ არა ესეთი მოსამართლე, რომელსაც ვერ გაუბედავენ და არ არსებობს ისეთი. შეწყვეტოთ ესე იგი ეს კითხვა. მე ამ კითხვას ვცნი, როგორც სასამართლოში არის. არ არსებობს, ვასკო რატლაპარაკი. ესე იგი მე კინოში მაქვს ხოლმე ნანახი სასამართლო. მე ამ კითხვას ვცნი. ბრალდების მოწმე, ხო ნანახი გაქვს, ჩარლზ ლოუტონი, უდიდესი მსახიობი თამაშობდა. ეს არის კინოში, საქართველოს ეს არ გამორიცხული. მე არ ვიცი სიამდვილეში ესე არის თუ არა, მაგრამ მოსამართლეებს მოსალოცათა აქვს საქმე, რადგან ესე ვთქვათ ამგვარი რამე, როცა ასე შეიძლება ფიქრობდეს ორივე ადვოკატი ერთხმაში და არ მომთავრებინებდნენ ესოდეს საინტერესო კითხვის დასმას, ეს რაღაცეებზე მეტყველებს საქართველოსში და ამავე დროს მეტყველებს თუ რა სარგებელი მიუღია უკვე ხალხისაგან და რა მეტი სარგებლის ბოლოდინი უნდა ქონდეს. ეხლა ესეთი მაინტერესებს. ხშირად არის საუბარი, რომ სამართალი არის პოლიტიკურ ბიზნესს მორგებული. თქვენ იურისტებს არ გიყვართ ხოლმე? ნუ თქვენ შეიძლება პირდაპირ არ გეხებათ, შეიძლება გეხებათ, ამაში არაფერი დანაშაული არ არის, პოლიტიკური შეფასებები. მაგრამ ამავე დროს უნდა დამეთანხმოთ, რომ თუ ხელისუფლება გაუშვებს სასამართლოს ხელიდან და მას გადააბარებს ტყუილის და მართლის განჯას, მაშინ ის დაკარგავს მოქალაქეებზე ზემოქმედების საშუალებას. არის თუ არა ეს?
მე როცა ვამბობ დაბერკეტები დარჩება ესეთი ძლიერი სააკაშვილის რეჟიმის ძირითადი დასაყრდენი არის დღეს კუბლაშვილის გაუბედურებული სასამართლო რო არ იყოს ასეთ უპრინციპო სასამართლო სააკაშვილის რეჟიმი ვასკო ვერ გაბეტავდა იმის ნახევარს რაც მან გააკეთა საქართველოს მოქალაქეებთან მიმართებაში დღეს ყველა პრინციპული გადაწყვეტილება რაც სააკაშვილის რეჟიმს აწყობს სასამართლოს ხელით იგი იღებს იმას რასაც უკვეთავს ამიტომ ეს სამართლო მე ვამბობ რომ სიცხლის სამართლის საქმეების ყველა მოსამართლე როდესაც ფაშისტური გერმანია წავიდა ვასკო 45 წელში ადამიანები დაჭნენ და იფიქრეს რომ ყველა ეს უბედურება იმიტომ მიიღეს რომ გაჩუმებულები იყვნენ და ჰიტლერს არ აკრიტიკებდნენ მაგრამ არც ეწინააღმდეგებოდნენ და მათ ბოდიში მოიხადეს იმისაც რომ ჩვენ გაჩუმებული ვიყავით დღეს საქართველოს ვინც არის გაჩუმებული დღეს არის სააკაშვილის რეჟიმის თანაუგრძნობს და ყველას მოუწევთ ბოდიშის მოხდა როცა ეს რეჟიმი არ იქნება დღეს ყველა ადამიანის ვალია მე შემ დამთავრდება ძიმე ვითარება ამარია არ არის ვასიკო უნდა ითქვას აბა თუ მომიწვიეთ უნდა ითქვას ეს ფაქტი ითქვას მაგრამ უფრო ძიმეა მომისმე საფრანგეთის ადვოკატთა საერთაშორისო ობსერვატორია ჩამოვიდა საქართველოში შენ კარგად დაწერეს რომ ადვოკატურა არის რისკის სფერო ადვოკატურაში საადვოკატო საქმიანობა რისკის სფეროთ რო აღიარებულია ამაზე მეტი უბედურება რა გინდა ადვოკატი არის დღეს სამართალწარმოების ყველაზე ძირითადი ისა ადამიანი და გეუბნებია რომ ადვოკატი საქმეს რო იღებს რომ ადვოკატს საწოდავს ეშინია რომ არ დაიჭერენო იმიტომ რომ თუ ადამიანს დაიცავდა საპროცესო შეთანხმაზე არ წახვალ ჩემი აზრი კი არ არის პარიზისა და ესპანეთის ადვოკატთა ასოციაციები მონაწილეობდნენ ამაში ევროსაბჭომ დააფინანსა ეს პროექტი და დაგიწერეს რომ ინსტიტუციონალური დევნა მიდისო ტომას ჰამერბერგმა დაწერა ერთადერთ საქართველოზე რომ ინსტიტუციონალური დევნა მიდის საქართველოზე და ეხა მეტი რა უნდა დაგიწერო ნოასიკო ინსტიტუციონალური დევნა რა არის ცით ამაზე არ დაუწერიათ ეს უკრაინაზე არ დაუწერიათ იმაზე რა ქვია აზერბაიჯანზე სომხეთ დაგიწეროს რომ საქართველოში მით ინსტიტუციონალური დევნაო და ეხლა მეტი რა უნდა ვქვა კარგი შენ მაგ პრო ესე ვთქვათ დამამშვიდებელი არა მაგრამ იქნება ესე ვთქვათ არ ვიცი ეხლა როგორ დაგითხა მაგრამ ეხლა მეორე რამეს გეტყვი ხელისუფლებას რომელიც ხელისუფლება ჩვენი განუწყვეტლივა ამბობს რომ მას ძალიან დიდი გეგმები აქვს რომ ის ძალიან ჩქარობს თელი რიგი პროექტების განხორციელება საერთოდ რაღაცა გრანდიოზული გეგმები უნდა განახორციელოს ქალაქები უნდა აშენოს ასე ვთქვათ და ასე შემდეგ და შემდეგ და მას ჭირდება სასწრაფო გადაწყვეტილების მიღება ამ დროს გადაწყვეტილებას იღებს სასამართლოც, იქა ჩვეულებრივი ადამიანები არიან, ჩვეულებრივი უმაღლესი აქვს დამთავრებული, ხელისუფლებაში ჩვეულებრივი ადამიანები არიან და ხელისუფლება შეიძლება ფიქრობდეს, რომ თუ აქ ახლა ამ დროს საჭიროა რომ აი ამ მოქალაქეს მიწის დაკვეთზე აშენდეს რაღაცა და რაღაცა უცხოება იმას თორმე ჩადოს. ანუ თქვენი корпуსი თქვა სადღაც რომელიღაც თაბუკაშვილის ქუჩაზე უშლის იმას ხელს რომ უნდა აშენდეს სასტუმრო. ამ დროს ესო წავიდეს სასამართლოში და სასამართლოში რო იყო ჯერ კორუფციის საფრთხეს არის მე გაჯანჯლდება დაუყოვნებლივ და შეაფერხებს ქვეყნის პროგრესს. ანუ რა მნიშვნელობა აქვს ხელისუფლებამ რო თქოს და მე ეს მომისმენია პირდაპირ ხაერზე არ ვთქვი. რა მნიშვნელობა აქვს სასამართლო არის საფრთხე, სასამართლოში არის საფრთხე რომ იქ დაიწყება კორუფცია, ამიტომ ჯობია აქ იქნას მიღებული სწორი გადაწყვეტილება. არა, კორუფცია ის რო ვთქვათ, უნდა ვაკონტროლოთ ყველა გადაწყვეტილება, ყველაფერი ჩვენთან შეთანხმებული უნდა იყოს, იმიტომ რომ კორუფცია არის, ეგ არ არის გამამართლებელი დასაბუთება, იმიტომ რომ კორუფციის მონიტორინგი კიდე სხვა თემა, როგორ უნდა მოწმდებოდეს სასამართლო სისტემაში კორუფცია, ეს კიდე სხვა თემა და ის რო ვთქვათ, აი ხა მე რა მინდა ეს ეკითხრათ, უბრალოდ ვთქვათ, მე ეს შეფასებები ჰაერიდან არ მომისვენე, მომისვენია, მაგრამ თქვენ მოსამართლეებზე და სასამართლო სისტემაზე ხარ დაბალი წარმოდგენის. მე მართალია გითხრათ, ახლა კითხვებს რო ვსვამდი, მაგრამ ძალიან მეამიტიც კი არა, მე მომისვენია, ზუსტად ასეთივე შეფასება ხელისუფლების მხრიდან უთქვიათ, რომ ამ სასამართლო კორპუსს როგორ შეიძლება ჩვენ ვანდოთ ეს სასამართლო დამოუკიდებელი გადაწყვეტილება თვითონ შეირჩიეთ ჩვენ შევარჩიეთ, მაგრამ ნუ არ ვენდობთ. უნდა ენდო ამ სასამართლო. ბუნებრივია იმ პირს, რომელიც თქვათ მინიმალური ღირსება არ გააჩნია, რომ სათათბირო ოთახში გადის, გადაწყვეტილება გამოაქვს და თავჩაღუნული კითხულობს. ეს უკვე მისი ადამიანური პრობლემაა, რომ მას არ აქვს შესაძლებლობა, უფლება და ღირსება არ აქვს იმის, რომ თავი აწიოს სახელმწიფო სახელით გამოიტანოს სამართლიანი გადაწყვეტილება. რა პრობლემა? თუ ადამიანი არის დამნაშავე, შემოვიდეს მოსამართლე, უყუროს თვალებში და უთხრას, რომ შენ ჩაიდინე დანაშაული და ამისთვის შენ სასჯელად განგესაზღვრა ამდენი და ამდენი. მაგრამ ის ვერ იყურება თვალებში. თავჩაღუნული შემოდის დარბაზს ვერ ემშვიდობება ისე გადის დარბაზიდან, იმიტომ რომ მას შემოაქვს ტექსტი, რომელიც არ უნდა რომ წაიკითხო. ასაკებია, ფაქტია ერთი, რომ ხელისუფლება იქნება თუ დამორჩილებული,
ეს უკვე უარგისი მოსამართლე. ეს არის პროდუქტი, რომელიც არ უარგა მარძებული. ხელისუფლებამ შეიძლება ეს არასწორად შექმნა, იქ ძმების ბრალი იყო თუ რაღაცის ბრალი იყო, მაგრამ დღეს ფაქტია, რომ ხელისუფლებამ რომც მოინდომოს, აზრი აღარ აქვს, ასე სამართლოს არენდობა და აქვს ამის საფუძველი. შეჩევის პრინციპია ჯერ ერთი დარღვეული და იქ გამოდის ინფორმაცია თუ როგორ ირჩევენ ადამიანებს და თუ ვთქვათ კანონის მიერი ენითენ ლაპარაკება პირი საუცილებლად მოსამართლის რეზერვში ეწერება, იმიტომ რომ მას აღარ აქვს პერსპექტივა გახდეს მოსამართლე, მაგრამ პირი რომელიც მუდმივად ემორჩილება და იმზად არის რომ ადამიანს თავჩაღუნულმა გამოუტანოს გადაწყვეტილება ის მოსამართლე ხდება. ეხა პოლიტიკურ ბიზნეს შეწონებაზე სალამ კითხავ ერთ რამეს, ერთ ვიდეო ნახოთ და ჩვენ ცოტა დრო გჩება, მაგრამ მოს შევაფასოთ ვითარებ ერთ ვიდეო რგოლი მინდა რომ გავუშვათ. მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატები აქვს ხო? ეხლა თქვენ მიდი ხართ შორს და ძალიან შორს მიდი. მაგალითად რო უფრო გასაგები იყოს ადამიანებისთვის. ამერიკის შეერთებულ შტატებში ვინმე ისლამური აღსარებლობის ადამიანმა ბანკიდან გაიტანა 10 მილიონი თავისი პირადი ანგარიშიდან და წაიღო სახლში და არც არ დაფიქსირდა ეს, არც მისი გადარიცხვა, არც მისი გადმორიცხვა, არავის ვინმეს დაურიგა თუ არა. ამაზე როგორ ფიქრობთ? დაინტერესდება თუ არა უსაფრთხოების სამსახური ამერიკის შეერთებული შტატების, გამოძიების ფედერალური ბიურო, მას დაიბარებენ თუ არა, თუ ვერ დაამტკიცა ამ ადამიანმა, რომ ეს არ დაურიგებია ვიღაცა ტერორისტებისთვის და არ მიუცია იარაღის აყიდლად სამე შავბაზარზე, მას რამე დაეკისრება თუ გაუშვებენ სახლში? ეხლა მე ამ უშუალოდ გამოსვლის ამბავი მაინტერესებს იმდენად, რამდენად ხელისუფლებასთან დაახლოებული პირი თუ სპიკერი ყოველ შემთხვევაში გამოხატავს იმ აზრს, რომელიც დომინირებს ესე ვთქვათ ხელისუფლებაში და სრულიად ღია და კერძოდ არის საინტერესო, რომ მათ აქვთ ესეთი წარმოდგენა, რომ ამერიკაში ან სადღაც ისლამისტი ეს ტერორისტთან არის. მარტო მას არ აქვს ეგეთი წარმოდგენა აქვს მოსამართლესაც. არა, ისლამისტი რო ტერორისტია, ისლამის მიმდევარი რო ტერორისტია, მაგრამ ეს ვთქვათ ეს მათი განათლებულობის და მათი სინდისის ხარჯზე იყოს, ეს არ არის საინტერესო, მაგრამ მას მოყავს ანალოგი ზაზა საქართველოსთან მიმართებაში, რომ აბა იქო ისლამისტს რო გამოაქვს, ანუ ცუდი როა, იმას ხო გააკონტროლებენო, ბაპტისტს არ გააკონტროლებენ ამერიკაში და აქაც თუ ხელისუფლებას არ უჭერ ხარს გამოდის, შენ რო რაღაცა ფინანსურ ოპერაციას აკეთებ, შენ უნდა განსაკუთრებულად გაკონტროლდე, ანუ ორ ხარეს ხათ არის გაყოფილი მოქალაქეები და ასეთ ვითარებაში ხადია, რომ ხელისუფლება სასამართლო უნდა ეკავოს ხელში, იმიტომ რომ ხო შეიძლება ტერორისტებმა აიშვან ხელი. არა, ნუ ეს არის საკმაოდ უპრინციპო განცხადება. მე ხლა ამ ადამიანის ეგო ძალიან პრინციპული განცხადება აქვს. ხო, აა ეხლა ამ ადამიანის მსგავსი არსება, ეს არის სიცხვილი, რასაც ეგ ადამიანი აკეთებს, იმიტომ რომ საზოგადოების დაყოფა, თეთრება, ჩავება, მწვანება არ შეიძლება, არ შეიძლება ხელისუფლებამ ვინმე აკონტროლოს თუ არ იცის რომ ამ ადამიანმა შეიძლება. მე ორი დაგისობ შენ ხლა თქვათ ამ ადამიანზე რა თქვა. როდესაც სრულიად ღიად ხელისუფლება აცხადებს რომ ეს არჩევნები არის სამკვდრო საისოსკრო ბრძოლი მტერთან, ეს ამ წერთან. როცა ეს არის, რომ უკან დახევ არ შეიძლება, რომ ჩვენ უნდა დავიცვათ, ვინც არ ეთახევა, არის ქვეყნის მოღალატედ გამოცხადებული და როცა ასეთი ბრძოლა მიდის, სასამართლო, როცა მტერს ებრძვის, სასამართლო ხარ შეიძლება, რომ შუაში ჩადგეს ამას შორის. მე ერთ რამეს გეტყვი, როცა 26 მაისს ნინო ბურჯანაძის მომხრეები არა ადამიანო დარბეს და დაკავებულ მოქალაქებზე მიდიოდა ძალადობა სასამართლოში, რომ მიყავდათ მოსამართლე, ასეუბნებოდა ეცი დაკავებულს, შენიც ალბათ ჩალვა, ჩვენ მიშას აგა რა გინდათ. აი ეს სასამართლო გაქვს დღეს საქართველოში, ვასიკოთ. ახლა რაზე აქ საუბარი? ჩვენ მიშას აგა რა გინდათ. ესე იგი მოსამართლეებისთვის არის ეგ ჩვენი მიშა. მოსამართლეებისთვის მე ამ ვიდეო რგოლში ხა ესე პრობლემა, ყველაზე დიდი პრობლემა რაც დავინახე, რომ ეს ადამიანი არ არის კვალიფიკაციით იურისტი, ნუ ყველამ კარგად ვიცით რა კვალიფიკაციისაც არის, წლების მანძილზე გვეხიმებოდა მის შარჟებზე და რაღაცა თუ მას ხელოვნება ქვია ამ კუთხით იყო დაკავებული და რაუდენ სამწუხაროც არ უნდა იყოს, ზუსტად ეს იაზროვნებს პროკურორი და მოსამართლე. მიუხედავად იმისა, რომ მათ აქვთ მოთხოვნა, რომ სამართლებრივი აზროვნება ქონდეთ, მათ აქვთ მოთხოვნა იმის, რომ კვალიფიკაცია ქონდეთ იმდენი, რომ აი ესე არ საუბრობდეს და ესეთი მსჯელობა არ ქონდეს, მაშინ როდესაც, აი ძალიან მარტი მაგალითს მოყვე, პროკურატურამ კახაკალაძის თანხებზე პრობლემა წარმოიდგინა და თქვა, რომ შეიძლება ის ფულს ათეთრებდესო კახაკალაძეს რა გაუჭირდა, რომ ლეგალური შემოსავალი არ ქონდეს, ხო? და დაუყადაღა საბანკო ანგარიში, აუდიტი სამსახურმა მოთხოვა ფული შეიტანა საბანკო ანგარიშზეო.
კახაკალაძეს რომ დომოდა ფული შეტანა საბანკო ანგარიშზე, საბანკო ანგარიში იყო დაყადაღებული და ფული ვერ შეიტანა, ფულს ვერ შეიტანდა და მოსამართლემ იმიტომ რომ ფული არ შეიტანა 18 მილიონი დააჯარა. მე ფაქტურად დავწერდა გადაცება და აი ორი სიტყვით პირდაპირ მშლობით ორი სიტყვით ვიმიპასუხოთ რომ კი ბატონო მოსამართლეს როიტყვიან ხლამდენი აუგი ითქვა და სამწუხაროდ ალბათ ბევრი რამ დაუმრავლესობა ალბათ სამართლიანია, მაგრამ რეალურად რამდენად არის დაცული და რა გარანტიები არის მოსამართლის დამოუკიდებლობის? არსებობს თუ არა რომ მოინდომოს მოსამართლემ რომ დადგეს და იყოს დამოუკიდებელი და მას ვერაფერს ვერ უზამენ? იცით, პრეცედენტს ვერ ვიტყვით, იმიტომ რომ არც ერთ მოსამართლეს ცდელობაც არ ქონია. ცდელობა არ ქონია. არ ვიცით აქვს თუ არა ეს გარანტია. ხო, არა, მას არ ქონია ცდელობა, რომ თქვა რაღაც გადაწყვეტილებაზე თქვას რომ მე მივიღებ ესეთ გადაწყვეტილებას და მე მოყვეს რაიმე გაგრძელება. მე შალვას ვეთანხმებით, ვასკო და მინდა ერთი რამე მინდა გავაკეთო კალმახელიძის გასაგონად, რომ ირმა ჩკალდუას ბავშვის თმიდან ერთი ღერცო ჩამოვარდეს, ეს ქალბატონი აგებს პირადად პასუხს, იმიტომ რომ მე ჩავერთვები დღეს ამ ბავშვის დაცვაში, შალვაც მომეხმარება და ჩვენ ვიცნობთ რომ ძალადობა არ მოხდეს ადვოკატის შვილებზე, იმიტომ რომ ეს ყველას ემუქრება. აი ეს მინდა რომ ეს განცხადება გავაკეთოთ. ეს საქმეში წარმატებას გიშურებ და მე ვფიქრობ რომ ჩვენ ძალიან ძიმე თემას შევეხეთ და ამაზე დაფიქრდება ყველა ადამიანი, ყოველ შემთხვევაში აშიერება გულგრილი იყო ამ ქვეყანაში. დღევანდელი კონსულიუმი ამით უნდა დავასრულოთ. ხელისუფლება რასაკვირველია ორი აზრი არ არის იტყვის რომ ყველაფერი ის რაზე ჩვენ დღეს ვისაუბრეთ, მეგობრებო, არის ტკნარი ტყუილი და ჩვენ ვართ ქვეყანა როსტევანისა. როსტევანის ქვეყანა ვართ, რომელიც იყო მოსამართლე და მოწყალე და ჩვენი სამართლიანი ქვეყანა არავის არ აქვს სასამართლოში, მაგრამ ჩვენ ვიცით როგორ წარეთ ბოიკოჭრებს ხელისუფლება ვეფხის ყავსის სოდაში და კიდევ უფრო მეტად წარეთ ბოიკოჭრებს სამართლიანობის საკითხებში. ჩვენ შევხვდებით ხვალ საღამოს 8 საათზე.